დილა მშვიდობის ჩემო მეგობრებო. მოკლედ ისევ და ისევ ჩემს ბაჭებთან ვტრიალებ, როგორც ყოველთვის. და საახალწლოდ ერთი კარგი გათამაშება მაქვს. ნუ რა თქმა უნდა გამომწერებს ეხება, ვინც გამოიწერს ჩემს არხს. წყვილ დედალ-მამალს ვაჭუქებ. ნუ რა თქმა უნდა შერჩევითი პრინციპით გამოვავლენ ყველაზე აქტიურობის მიხედვით კომენტარის აქტიურობა, ვიდეოს ყურების აქტიურობა და ესე შემდეგ. ავარჩევ ისე, რომ აი ესე კამერით დავანახებ, დავეკონტაქტები და თვითონ აარჩიოს ფერი, სიდიდე და ესე შემდეგ. რაც შეეხება ჩემს ბაჭიკოებს, ამ ყინვაში ისევ და ისევ თბილ წყალს მიითმევენ და კარგად და ლამაზად და ლაღად არიან. ჯერჯერობით უძლებენ ყინვას, იზრდებიან, შვენდებიან, კოხტად დარბიან და არაფერიც არ უჭირს. მიუხედავად იმისა, რომ ამ დილაზე ძალიან ყინვა იყო, მშვენივრად უძლებენ, ეგუებიან ნებისმიერ პირობებს. მადლობა ყურადღებისთვის. გამოწერა არ დაგავწყდით და კომენტარები.